რა ღირს ხორცი? 10 ლარი გენაცვალე. რაც შენ გულს მოეწონება, ის აღირს ხორცი. აქ ხორცი არ იყიდება, აქ იყიდება გამზადებული საჭმელი შეგეშალა, რო გამომიტეკი. არა, მე ვიცი. სააკაშვილის დროს რა ღირდა? ანუ 10 ლარად იყიდი დღეს ბაზრობაზე, ხო? მე ვიყიდე უკვე. იყიდეთ უკვე. კი, ვიყიდე. ერთეულებს აქვს, 10-ეულებს არაფერი არ აქვს. ნაგავში იქექება ხალხი, ბებო, ნაგავში. გული მწყდება, ასეთი ცხოვრება საქართველოს არ ახსოვს. ხშირად პროდუქტს ყიდულობთ არა კილოგრამობით, არამედ ცალობით? ცალობით, ბებო, ბულგარული 1 ცალი, 2 ცალი, 1 ცალი, 2. კარტოფილი რამდენჯერ მიყიდია 3 ცალი. ერთი არ გაგიშუქებია ჩემი ინტერვიუ. აი ეს ქალბატონი მეუბნება რომ 10 ლარად ვიყიდე ხორციო. 10 ლარად ვიყიდეო? ეს ქალბატონი ზინა. პენსიონერს ქართული ოცნების ყველა დეპუტატი კარგად იცნობს. მას ხშირად ნახავთ მმართველი პარტიის ლიდერების გვერდით. როგორც წესი, ის ჟურნალისტებს თავს ესხმის, წეულის ან ემუქრება, რომ ამით თავისუფალი მედიის კითხვებისგან ქართული ოცნების მინისტრი, დეპუტატი ან ჩინოვნიკი დაიცვას. დაგჭირდათ ივანიშვილის დახმარება? ყველაფერი მკაფიოდ თქვა კომენტარებიც გავაკეთე. გაიმე ქალბატონო, არაცა დაკარგია ახლა. ხარისო იქ. ზინას ჩვენ სამგორის ბაზარში შევხვდით, სადაც ხალხსაც არწმუნებდა, რომ სიძვირე ეჩვენებათ და ყველაფერი კარგად არის. ოცნება არ იძახის რო ორი მკვდარი კიდე გვინაო და იქ მანქანებ ალხინათ აჩერებენ და ტანკები აღარ დად. ქალბატონო ზინა. კობახიძე გასწავლათ ეს აქ მაგაზია. შენი და იქ ვინც კობახიძე თუ დათახსენო იმით. დადი ახლა დავისუფალი ხარ. ჩემი ქალიშვილი არის კლუბის წევრი. ყველაფერს ყიდულობს იაფად. მე რო ვერ ყიდულობ. კლუბში გაწევრიანდი. სიმართლე რო არ გინდა. რა სიმართლე? მოვა მალე ვიღაცა და ნახავ როგორ გაგიძვირე. იცით რა მითხარით? მოდი ბიჭო. ქართული ოცნების მხარდამჭერი ხართ რომ დიახ ვარ. სოციალურ სიდუხჭირესთან ერთად ბაზრობებზე პოლიტიკური ტემპერატურაც პიკზეა. სანამ ერთი ნაწილი გამოსავალს ხელისუფლების ცვლილებაში ხედავს, სხვები მიიჩნევენ, რომ პრობლემების სათავე წარსულია და მილიარდერი ივანიშვილის არჩეულ კურსს ალტერნატივა არ აქვს. მოიყვანე ვინმე ისეთი, აი შეხედეთ. რომელიც იაფად მოგცემთ მაღაზიებში გაოთხმაგდა იცი. მოიყვანე. ომბოსტო გასამაგდა. კაცო ამას თუ მისდევ შენ, ეძები ადამიანი რომელიც გაიაფებს. თქვენმა ბიძინა ივანიშვილმა რა ჩემი ბიძინა და შენი რო ლოქო და ლობორდო რო ციხეშია, გამოიყვანე მაგის ლობორდო. ხოდა ეს არ არის დღეს ხელისუფლებაში. სააკაშვილი არ არის ხელისუფლებაში. თუმცა, ყველაზე მძიმე არჩევანი მაინც სიცოცხლის ფასზე გადის. მაშინ, როცა დიუშენის სინდრომით დაავადებული ბავშვების მშობლები სახელმწიფოსგან დახმარებას და გადარჩენის შანსი თხოვენ, მმართველი გუნდის გარდა მათ მხარდამჭერებშიც გაჩნდა ტერმინი პრაგმატული ხარჯი. აინშტაინები ხო არ არიან ეგენი? აინშტაინმა მსოფლიო მისა ატომი ეგენი რას მისცემენ? დიუშენი დაავადებულ ბავშვებს დიახ. ასე მსჯელობს მისი მშობლის პრაგმატული ხელისუფლება ასე მსჯელობს. ნუ ასულელებ ხალხს. ასამდე ადამიანი შეიძლება დაიღუპოს იმის გამო, რომ მთავრობა წამალს არ ყიდულობს. არ ყიდულობს ის არ ღირსა ლარ ნახევარი. მილიონ ნახევარი იჭდება. მილიონ ნახევარი. ვის ხარჯავს უპრაგონო? კონცერტებში შეიძლება დაიხარჯოს მილიონები და ბავშვის სწავლებისთვის არ. კონცერტებში ძალიან კარგად მიდიხარ და უყურებ.